უფასო ტელემაყურებლებო, ვაგრძელებთ ციკლს გადაცემებისას ფიქრის აგორა. დღეს სტუმრად გვყავს ბატონი გოგი ჭიჭინაძე, უნიჭიერესი დირიჟორი, ნამდვილი მოქალაქე და მშვენიერი ადამიანი, ბატონი გოგი, მადლობა რომ მობრძანდით. რა მდგომარეობაა დღეს, როგორ ფიქრობ? რამდენად საკმარისად ეთმობა დრო, რო ქართულ მაყურებელს, მსმენელს კონდეს საშუალება ეზიაროს კლასიკურ მუსიკას, ნამდვილ ნაწარმოებს. არის თუ არა ამის არეალი, საკმარისია თუ არა ეს, შეიძლება უფრო განვითარდეს თუ არა, როგორ ფიქრობთ? მტკივნეული კითხვა დასვით ნიკუშა ძალიან, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ნაფიქრი გაქვს ამაზე, ჯერ ერთი შენ თვითონაც განიცდი, იმიტომ რომ იმ ქვაბში იხარშები, სადაც ეს ყველაფერი ხდება. რომ თქვა, რომ ცუდი სიტუაცია არის დღესდღეობით ჩვენ ქვეყანაში, ამ ყველაფრის თვალსაზრისით, ეს იმას ნიშნავს, რომ პრინციპში არაფერს არ ვამბობ, იმიტომ რომ ცუდი სიტუაცია შეიძლება იყოს, მაგრამ რაღაცა კარგის და რაღაცა ზრდის პერსპექტივით. არის ცუდი, მაგრამ ხედავ, რომ ირგვლივ არის ხალხი, ირგვლივ არის ის ძალა, რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ რაღაცა გამოსწორდეს. აქ ზოგი ამბობს, რომ მიზანმიმართულად, ზოგი ამბობს, რომ უნებლიეთ, მაგრამ ნაბიჯ-ნაბიჯ ყველაფერი მიდის ნგრევისკენ. უპირველეს ყოვლისა ეს ეხება განათლებას, მუსიკალურ განათლებას გულისხმობ. ეხლა ვთქვათ, თუ ვიწროთ ავიღებთ, რა ქვია, ჩემი მხრივ მინდა ხაზი გავუსვა, რაც ზუსტად ვიცი, იმიტომ რომ აბსოლუტურად განადგურებული არის დასაწყისი ეტაპი. მოგიხსენებათ, რომ მუსიკის სწავლება არის ყველაზე ხანგრძლივი, საერთოდ არა, აუცილებლად საჭირო არის 7 წლები, მერე აუცილებლად საჭირო არის ან ტექნიკუმი და ან 11 წლები, მერე პლუს კიდე კონსერვატორია, ეს იგი კონსერვატორია თუ 10 წლები არ აქვს დამთავრებული, შენ არ შეგიძლია კონსერვატორიაში შეხვიდე, უბრალოდ იმიტომ რომ არ აქვს საკმარისი, ეს ვთქვათ, თეატრალურში შეიძლება რომ პირდაპირ თუ მე-11 სკოლის მერე ვთქვათ, ნიჭიერი ადამიანი ვთქვათ, ჩააბაროს თეატრალურში. აქ ეს არის გამოიწვია დრო სწავლებას, აი ეს იგი ხელობის დაუფლებას ჭირდება უარებელი დრო. შუა პერიოდი აი ამ სწავლების არის აბსოლუტურად გამოიყენება, იმიტომ რომ დაგრეული არის, თითქმის არ არსებობს უკვე ნორმალური მუსიკალური სკოლა, საქართველოს მასშტაბით ვამბობ ამას. ტექნიკუმები ფაქტიურად აღარ არსებობს, რაღაც 1-2 რაღაც ის ალაგ-ალაგ გაერთიანეს, დაანგრიეს ყველაფერი, გააუქმეს. მივიღეთ ის, რომ შარშან თქვენ ყველას კარგად მოგეხსენებათ, საერთოდ თბილისის კონსერვატორიაში საფორტეპიანო ფაკულტეტზე ჩაბარება რასთან იყო დაკავშირებული და რა სირთულეებთან და რა კონკურსი იყო. თქვენ წარმოედგინეთ, რომ შარშან იყო 12 განცხადება. თბილისის კონსერვატორიაში საფორტეპიანო განყოფილებაზე. და შარშანვე მთლიანად სიმებიან ფაკულტეტზე, ეს იგი არა მარტო ვიოლინოზე, ვიოლინო, ალტი, ჩელო და კონტრაბასი. მთლიანად იყო 5 განცხადება შეტანილი. მე არ ვიცი დღეს ვინც არის, აი ვინც განაგებს და ვინც წყვეტს ამას, აი განვითარებას და ძალიან დიდ წარმატებებს რას ეძახის. მე უკვე მეზიზღება ეს სიტყვა პროექტი, აი პროექტ სიტყვაზე უკვე ცუდად ხდება, იმიტომ რომ ყველაფერი არის დაყვანილი აი ამ პროექტომანიამდე. ეს პროექტი რას ნიშნავს? მაგალითად აფრიკაში, როცა სადაც უდიდეს პატივს ცემდა, არაჩვეულებრივი და სხვათა შორის უდიდესი და ძალიან ლამაზი თავისებური კულტურის მატარებელი კონტინენტი არის და იქ უამრავი ერი და უამრავი ნაცია, მაგრამ ეს არის ის ქვეყანა, სადაც დასავლეთ ევროპული ტრადიციები არ არის შემოსული და ასე ვთქვათ, იგივე დასავლეთ ევროპული მუსიკის ტრადიცია არ არსებობს. მათ თავისი აქვს და ასე შემდეგ. მაგრამ რაღაც კონსერვატორიები ალაგ-ალაგ არის აფრიკაში 2 თუ 3, კაიროში და კიდე სადღაც. აი მაგალითად არის იქ ვიღაც ბელადი, ჩვენც რო გვყავს აი ასეთი დაახლოებით, ემოციური, რომელიც მართავს ქვეყანას, სადაც აბსოლუტურად არაფერი არ კეთდება მთელი წლის განმავლობაში, მაგრამ წელიწადში ერთხელ უცბად ჩაკრის რაღაც ფულს და აკეთებს აიდას, მაგალითად. მოიწვევს ვიღაცებს, დადებს ფულს, ჩამოიყვანს ორკესტრს, და დგას აიდას, იმიტომ რომ იქ ბევრი ის არის
პაპირამიდები და ქვიშა და აიღია ცის ქვეშ რაღაცას აკეთებს. всё, მე ეს ყველაფერი გავა ეს აიდა ორჯერ რაღაცა ჩაარიხრიხებენ ამ აიდას და მე ისევ მთელი წელიწადი ერს არანაირი საკვები არ აქვს. ზუსტად ამ მდგომარეობაში ვართ ახლა ჩვენ. არც ერთი ორკესტრი არ არსებობს დღესდღეობით საქართველოში, რომელიც უზრუნველყოფს ქალაქს სეზონით, სეზონურობით, არა და სეზონურობაში არის. ზრდა შენ ზრდი მსმენელს მხოლოდ და მხოლოდ სეზონურობით, არა? ის რომ აუცილებლად კვირაში ორჯერ, სამჯერ რაღაცა უნდა ქალაქში ხდებოდეს. მასეთი რაღაცა არ არსებობს. ვერავინ ვერ უზრუნველყოფს ამას. და მოშლილია აბსოლუტურად ეს ფილარმონიული სისტემა, ფილარმონია, რომლის მიხედვით ჩვენ გვახსოვს ძალიან კარგად ფილარმონია, საბჭოთა კავშირის პერიოდში ფილარმონიები გვახსოვს, სხვათა შორის არსად არ დაინგრა ჩვენს გარდა. აი, ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნები, აზერბაიჯანშიც კი, სადაც ეს შენაჩუნდა ის ჩამოდიან კოლექტივები, თავისას აგზავნიან სადღაც, ეს არის დიდი რაღაც იდება ამაში, თანხები იმისათვის, რომ ფილარმონია იმუშაოს. ჩვენთან ეს არ არის მოშლილი არის. საერთოდ არაფერი არ ხდება. ესე ტრაგედია, ეს ძალიან დიდი ტკივილი, ხა რაც გოგი მილაპარაკა, რომ აი ეს სურვილი მუსიკის შესწავლის რომ გამოხატეს აი ამ რაოდენობამ, ხო, ფორტეპიანოზე რო თქვა და ვიოლინოზე. და ის რომ მაყურებელი და მსმენელი იკარგება, იმიტომ რომ ამას გარკვეული კულტურა უნდა, ხო? ეს არ არის გართობა მხოლოდ, ეს არის სულიერი საზდო, რომელიც მე ვფიქრობ, რომ სულ უნდა ხელის გულზე ატარო, იმიტომ რომ ამის ტრადიცია იყო, ჩვენ მუსიკალური ხალხი ვართ ქართველები. და ყოველთვის ფოლკლორიდან დაწყებული კლასიკური მუსიკით, სიმღერით თუ ყველაფერში ეს მუსიკალურობა რაღაცა ტალანტთან დაკავშირებული იყო და არა მარტო საქართველოს ფარგლებში, არამედ ქართველი შემსრულებლები, ქართველი კომპოზიტორები ყოველთვის აღიარებულები იყვნენ ჩვენ ფარგლებს გარეთაც, ხო? ძალიან მარტივი ლოგიკით ხელმძღვანელობენ რა. ეს არის პური და სანახაობა. თვითონ შოუ ბიზნესი არის ჩვენ ბიზნესია რა. ბიზნესში სახელმწიფო არასოდეს არდებს ინვესტიციას. ნორმალური ქვეყნის თუ ნორმალური სახელმწიფოა და ჯანსაღად აზროვნებს და რაღაცებს სწორად უყურებს, ანბანს რაღაცას პოლიტიკისას, რა. ბიზნესი თვითონ ეხმარება სახელმწიფოს და ქვეყანას თავისი შემოსავლით. ბიზნესი შენ უქმნი კარგ გარემოს, კანონმდებლობით, იმ საარსებო პირობებით და ეს უნდა უზრუნველყო და არა ის რომ ინვესტიციები განახორციელო მატერიალური ბიზნესში. თუმცა ნუ ეს ცალკე განჯის თემა შეიძლება რაღაცები იყოს სოფლის მეურნეობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ არა შოუ ბიზნესი, იმიტომ რომ შენ გაქვს ის წიაღი, სადაც მარადიული ღირებულებები იქმნება. შეიძლება ყოველდღე არ შეიქმნას იქ მარადიული ღირებულება, მაგრამ ის წიაღი არსებობს, საიდანაც მარადიული ღირებულება უნდა აღმოცენდეს. აი იმ წიაღს ეხმარება, როცა ხარ სახელმწიფო. იმას, საიდანაც მოლოდინი აქვს ადამიანს, რომ იქიდან შეიძლება მოვიდეს ის ღირებულება, რომელიც სულიერ საკვებს მისცემს საზოგადოებას და მოქალაქეს და ადამიანებს. ეს ერთჯერადი აქტი თქვათ, რომ ჩამოვიყვან, თქვათ, ეს ამაში რამე კრიმინალი კი არ არის, რომ ჩამოვიყვან ხა ძალიან სახელოვანი მომღერალი ერთხელ და მაგრამ მოსახლეობას უნდა ეცალოს, განწყობილება უნდა ჰქონდეს მის მოსასმენად, ან შემსრულებელი ჩამოყავს. იმას თუ ისეთი ყოფითი პრობლემები აქვს, რომელსაც აღარ აქვს სულიერი მოცალეობა იმისთვის, არა, განწყობილება დაკარგული აქვს იმ გაუსაძლის ყოფაში. არაადეკვატურია უკვე ეს ყველაფერი, ერთმანეთთან შეუთავსებელია. და მეორე ეს არ არის ხელოვნება, ხა როგორ ვთქვა, ეს სამყარო არ არის ერთჯერადი აქტების რაღაცა სამყარო. როგორც რატო აქვს მნიშვნელობა იმას, რომ ჯვრის მონასტერი არსებობს? იმიტომ რომ ის უარსებობს, ყოველდღე არსებობს. ხო ვერ ვიტყვით ჩვენ რა ჯვრის მონასტერს, აი რო გითხრათ, მეგობარმა რომ წავიდეთ ჯვრის მონასტერში, ჯვარზე ავიდეთ, არა? ხო არ ეტყვი შენ რომ მე ნანახი მაქვს. ესე არ ხდება, იმიტომ რომ ის არის მარადიული მიახლება ხდება მასთან, ყოველდღე ალავერდი ნანახი მაქვს, ხო არ ეტყვი არა? როგორც არ იტყვი თქვა დონ კიხოტზე რომ წაკითხული მაქვს, იმიტომ რომ ყოველდღე შეიძლება მიუბრუნდე და ყოველდღე ძვირფასია ეს. ის რო არსებობს ალავერდის ტაძარი და ვინც მოიფიქრა ის რომ ალავერდის ტაძარს იმ სიმაღლე გუმბათის ყელი უნდა ჰქონდეს როგორიც აქვს, ის ღვთაებრივი განცდა იბადება და ის რამდენჯერაც მეახლები, იმდენჯერ მდიდრდები და სულიერად ივსები ადამიანი და უფრო მაღალი ფასეულობებისკენ ხარ უკვე მიდრეკილი.
აი როგორც ის არ არის რომ ნანახი მაგ ესე არ არის შემსრულებელიც და ისიც აქ უნდა ხდებოდეს წიაღი უნდა იყოს მთელი ჩვენი მეცადინეობა სახელმწიფოს მოწყობა ყველაფერი საბოლოოდ რას ემსახურება საბოლოოდ ემსახურება რომ ადამიანს ყოფითი პრობლემები მოგვარებული ჰქონდეს რომ მოიცალოს სულიერებისთვის სხვა რა დანიშნულება აქვს ან სახელმწიფოს ან სახელმწიფო სტრუქტურის პატრიოტი ხო ვერ იქნები ადამიანი რა შენ იდენტიფიკაციას ახდენ შენ სულიერებასთან. რა კულტურას ეკუთვნი. თუ რამე გვაკავშირებს ევროპასთან. არც კანონმდებლობით, არც კონსტიტუციის ყოველდღე ცვლილებით, არაფრით არ ვგევართ ევროპას. ერთადერთი ვგევართ კულტურის ქსოვილით. იმიტომ რომ ჩვენი კულტურა არის მე დოგმატიკას არ გულისხმობ. ქრისტიანული კულტურა. სადაც შეიქმნა ევროპული ხო, მანამდე იყო რა თქმა უნდა ცივილიზაცია ქრისტიანობამდეც და ასე შემდეგ და იმას თავისი ფასი აქვს არაჩვეულებრივად მნიშვნელოვანი. მაგრამ ქსოვილით თვითონ აი მე რაც გაჩნდა წარმოიშვა რა აღმოცენდა ამ ჩვენს წიაღში ჩვენ მშობლიურ წიაღში კულტურა ატარებდა მონათესავე კულტურა სულიერად მონათესავე ქსოვილით გავს ევროპულ კულტურას აი რასაც გოგი ამოსწრო ევროპული ტრადიციები რა არის ბოლოს და ბოლოს ეს ევროპული ტრადიციები რომ მოვეშვათ სასამართლო სისტემას არ უნდა მოვეშვათ რა თქმა უნდა ის შეიძლება უპირველესი იყოს სამართალი უნდა იდგეს ქვეყანაში უპირველეს ყოვლისა მაგრამ აი რითიც ვთქვათ არის ევროპული ტრადიცია წინა გადაცემაში ვამბობდით ჩვენ რომ როდესაც ფლორენციაში შედგა ის არაჩვეულებრივი ტენდენცია რომ ანტიკური კულტურა გაიხსენეს თარგმნეს და მასზე დააფუძნეს თავისი სულიერი ინჯამიდელი მდგომარეობა და ამან შუა მე ის აფეთქება რასაც შუა საუკუნეების რენესანსი მოყვა რა ხატრობაშიც, მუსიკაშიც, სიტყვაშიც, პოეზიაშიც, პროზაშიც და ზოგადად სულიერებაში. ესე იგი რა ხდება? ეს ღვთაებრივი დრო არსებობს ხო სივრცეში და აი გამრცობილია. მოდის უხსოვარი დროიდან და თუ რამეს შემატებ, ამას მხოლოდ მისი ცოდნით შემატებ. მასთან თანაზიარობით შემატებ. მოწყვეტით ადამიანი მეხსიერების გარეშე, რასაც დღეს ვაკვირდებით რომ ადამიანის ახალი ტიპი უნდა შეიქმნა ერთი ლენინს უნდოდა ესე ერთი გიტლერს და ერთი ამათ მოუნდათ ეხა ადამიანის ახალი ტიპი და რას ნიშნავს ეს რომ უსამშობლოობის განცდა ხშირად ამბობენ ხოლმე რომ ეს ხალხი ვთქვათ ალბათ არ არიან ჩვენებურები რაღაც შეიძლება ნეტა მეზობლები იყვნენ ნეტა რომელიღაც ქვეყნიდან მაინც იყვნენ რომელიც სადღაც სამშობლო ჰქონდეთ რომ უსამშობლოობის განცდაში არიან და ეს მე აღიზიანებთ მეორე ადამიანში, რომელიც თავის ტრადიციას უფრთხილდება, რომელიც თავის ტრადიციას პატივს სცემს, რომელიც ზიარია რა, თანაზიარია თავის კულტურის ისტორიის. თუ ეს არ არის ისტორია ისეთი, როგორიც არის წარსული. სულიერებას თავის თავგადასავალი აქვს რა, რომელიც დაიწყო და არასდროს არ მთავრდება და ეს რაღაც ღვთაებრივ დროში ვრცელდება ეს ყველაფერი. შენ ან მიახლები ამას შენი მოკრძალებით და მოწიწებით და თუ კიდევ რამეს შემატებ, ხო, საუკეთესო შემთხვევა, თუ არა, მოვალეობა ხო მაინც გააქვს, რომ მოწიწებით და მოგრძალებით მოეპყრა იმ საგანძურს, რომელიც ამდენი საუკუნის მანძილზე აქ ცხოვრებ ადამიანებს შეუქმნიათ, თუნდაც ეს სახლი, სადაც ჩვენ ვხედავთ, არა. რატო გვეძვირფასება? მარტო იმიტომ ხო არა, რომ გენეტიკური შთამომავალი ხარ შენ და ვთქვათ, შენი მეგობრები ვართ ჩვენ. აქ კიდე სხვა ფასეულობები იღვიძებს, არა? აქ იღვიძებს შენ სულიერებაში იღვიძებს ის ადამიანები, იმ ადამიანების აჩრდილები, მათი ხელოვნება, მათი შრომა, რაღაც თავდადებული შრომა. თავდადებული შრომა მსახურების, ქართული სულიერების მსახურების. და ეს არის უძვირფასესი საგანძური. ვინც ამის ფასი იცის, მისთვის საგანძურია, ვინც არაფრის ფასი არ იცის, მისთვის შეიძლება გამაღიზიანებელი ფაქტორიც კი იყოს, რომ ნეტა ეს საერთოდ არ იყოს. რომ მეც რაღაცას წარმოვჩნდი, იმიტომ რომ ამის ფონზე ძნელია წარმოჩენა, როცა მოგრძალება არ აქვს. სულიერის საზდო ისეთივე საჭიროა, როგორც ფიზიკური გადარჩენა. ეს ერთმანეთთან თანახვედრაში არასდროს შეიძლება გაყოფა, რომ ეხლა ამისთვის არცალია ხალხს, ეს არის დაღუპვა. და რა არის აი გამოსავალი, რას მივიღებ ჩვენ? მომავალი თაობა, რა იქნება მომავალი თაობა? ისედაც ძალიან დიდი გამოწვევების წინაშე დგანან, იცი? ეს მას კულტურა დროის უქონლობა, გესმის, ეს ყველაფერმა დრომაც რაღაცნაირად მოიტანა რა და რო გადარჩე, რო შეინარჩუნო შენ კულტურული ერის სახელი, რო შეინარჩუნო ადამიანების სახელი, რომელიც აზროვნებს, რომელიც განიცდით, რომელსაც გჭირდებათ ეს ყველაფერი.
იმიტომ ხდება ეს ყველაფერი, ეს დაგვერიან და დაგვესწრებენ და ამ რეჟისორებს და ამ დირიჟორებს და რა, იმიტომ ხდება ეს ყველაფერი. აი ეს მოაზროვნე ხალხი, რომელიც კორექტულად და ჩვეულებრივად ნორმალურად გამოთქმავს უბრალოდ აზრს, რომელიც ოდნავ მაინც მათი აზრისგან განსხვავებულია, ის კატეგორიულად არ უნდათ. და რო იძახიან რომ ჩვენ უბრალოდ გვინდა რომ ახალი სისტემა შემოვიტანოთ, რომლის მიხედვითაცო არ იქნებაო ეს მთავარი რეჟისორი 40 წელი და 50 წელი, ეს არის ტყუილი, იმიტომ რომ სადაც უნდათ იქ დატოვეს მთავარი რეჟისორების და მთავარი დირიჟორების. ამითი თქმა არის მინდა, ისეთივე პოლიტიზირებული არის კულტურა ჩვენთან, ეს არის ყველაზე დიდი ტრაგედია კიდე. სამყარო შეიძლება შეცვალოს სიყვარულით. თუ თქვენ აკეთებთ იმას, რაც გიყვართ, აუცილებლად მიაღწევთ წარმატებებს. კუბლერ-როსი. კეთილდღეობა გამოავლენს შენს მანკიერ მხარეებს. გაჭირვება სათნოებას. ფრენსის ბეკონი. თქმულა სიწყნარე გმობილი, სჯობს სიჩქარესა ქებულსა. რუსთაველი. მადლიერება ყველაზე მცირეა სათნოებათა შორის. მაშინ როცა უმადურობა ყველაზე დიდი ნაკლია. ტომას ფულერი. გონება გკარნახობს თუ რას უნდა ერიდო, მხოლოდ გული გეუბნება რაც უნდა გააკეთო. ჟოზეფ ჟუბერი. მარტო შენი მტერი დაგიმალავს შენს სახეზე რომ ურიგობა ნახოს რამე. მოყარე კი მაშინვე სარკეს მოგიტანს, რომ გაისწორო და ხალხში არ შერცხვე. ილია ჭავჭავაძე. პოლიტიკა ძალზე სერიოზული საქმეა იმისათვის, რომ ის პოლიტიკოსებს მივანდოთ. შარლ დე გოლი. და ჩვენი უმაღლესი მიზანი იყოს ერთი. ვილაპარაკოთ როგორც ვგრძნობთ და ვიცხოვროთ როგორც ვლაპარაკობთ. სენეკა. ერთი მნიშვნელოვანი რამე მაინც მოხდა, რომ ჩვენ ბევრად უფრო სიღრმეში დავინახეთ ჩვენი სივრცე, ჩვენი თანადგომა უფრო გამძაფრდა, პატივისცემა უფრო გამძაფრდა იმ ადამიანების მიმართ, ვისაც რა თქმა უნდა პატივისცემდით, მაგრამ გაატკეცდა ეს პატივისცემა, იმიტომ რომ ისეთი სამოქალაქო ღირსება გამოიჩინა, ცოტა მიჩენს ყოველთვის ამას, მაგრამ გადამდებია ეს. ნიჭიერი ხალხისთვის ება ღირსების გამოვლენა, ესეც ძნელბედობის ჟამს. მაგრამ ნუ ესეც ალბათ სული საწრთობად არის, იმიტომ რომ ქართლის მატიანება სულ ამითია სავსე, რომ ცოდვათა ჩვენთან გამოყოვდეს. ამას იმეორებს მე მატიანე. და ეს მოხდა. ეს რეალობაა. ეხლა ნუ 1000 სამოქალაქო ღირსება კიდე გაათასმაგებულად გვჭირდება იმისათვის, რომ ცვლილება დადგეს, იმიტომ რომ სულ ამ სივრცეში გაგრძელება სრულიად გაუგონარი სისულელეა და აბსურდია. არასრულფასოა სახელმწიფოში. შეუძლებელია საზოგადოების ჩვეულებრივი არსებობა. აქ ვერ იარსებებს საზოგადოება ჩვეულებრივად. ამიტომ საზოგადოებას აქვს იმუნიტეტი, ხალხს, მოქალაქეს აქვს იმუნიტეტი. როცა უქმე გაუსაძლის, ის ეძებს გამოსავალს. რომ ქედან არის ალბათ ეს ჰაერი ჟანგბადი უნდა. აი ეს აუტანელი კონფორმიზმი და თუ აი მაშინ არის აუტანელი კონფორმიზმი. წარმოუდგენელი, აი 10 ლარის დონეზე. აი 10 ლარის დონეზე კონფორმიზმი. გოგი, აი ტელევიზიები, მის ინტერესია რომ მეტი მაყურებელი ყავდეს, არა ეს ტელევიზიას ბიზნესი, ეს გავიგე, მაგრამ არსებობს კიდე რაღაცა თავმოყარეობა, რომელიც იტოვებს ყველა ტელევიზია, ვინც საკუთარ თავს ჟურნალისტები პატივისცემენ და ამ ტელევიზიის ფლობელები, ვინც პატივისცემს საკუთარ თავს და საკუთარ ტელევიზიას და საკუთარ აი სამყაროს, სადაც ყოველდღე მუშაობს და ცხოვრობს, რომ იტოვებს რაღაც ნიშას, სადაც აი უმბერტო ეკოს ფრაზას გავიხსენებ, რომ უმბერტო ეკო წერს, რომ მე ვწერ არა იმას, რაც ხალხს უნდა, მე ვწერ იმას, რაც მინდა, რომ ხალხს უნდოდეს. აი ამ ნიშას იტოვებს ადამიანი. ყველა გამომცემელი იტოვებს. რა თქმა უნდა, მისთვის მომგებიანია დეტექტივი გამოსცეს, ესეთი საბესტსელერო რომანი გამოსცეს, ბულვარული შეიძლება, მაგრამ ის წელიწადში რამდენიმე წიგნს მაინც ცემს იმას, რომ ღირსება შეინარჩუნოს თავის გამომცემლობის. არა კომერციულ წიგნს ცემს, პოეზიას გამოსცემს თუ მოთხრობების კრებულს გამოსცემს, არა ისეც, რომელსაც მთელი სამყარო აიტაცებს და წაიკითხავს, მაგრამ თავისი ღირსების გადასარჩენად ამ ნიშას ყველა იტოვებს. ერთხელ ერთმა კრიტიკოსმა დაწერა ესეთი წერილი, რომ სიმართლის თქმის დრო.
მე ჩემთვის ვფიქრობდი, რომ სიმართლის თქმის დრო არის ყოველთვის. შენ როდის აგახშნო, ეს არის პრობლემა. ზაზა აზმაიფარაშვილი როცა გააგდეს თეატრიდან, ხო იქიდან დაიწყო მერე მთელი არც მახსოვს შეიძლება კეთი უფრო ადრე გააგდეს. რა მნიშვნელობა აქვს, არა? აი ეს უნამუსოთ, აი ასე რომ საზიზღად რომ გააგდეს, იმიტომ რომ რაღაცა პრინციპების გულისთვის რაღაცა ადამიანმა არ იკადრა რაღაც საზიზღრობები, რაც დაურეკეს და უთხრეს რომ იკადრეო. ესე იგი მოდის ერთ-ერთი მუსიკოსი მე ხომ ვთქვიო რომ მე ხო გულწრფელი ვიყავიო რომ მე ვერ შევძლებო იმიტომ რომ მე კი მეზიზღებიანო მაგრამ მე აი ძმიშვილი ძმა აი ესე და დაიწყო ეს ჩამოთვლა და ეს ძმიშვილი და რაღაც ესე იგი კარგი ადამიანობა უკვე არის ის რომ გულწრფელად იძახი რომ არა მე არაო აი ტრაგედია არის ეს კარგი მე ჩემო კარგო კარგი მე მესმის თქო აი ყველაფერი მესმის ოღონდ მე გთხოვ, ნუ მელაპარაკები ბევრს რწმენაზე, ქრისტიანობა, მართლმადიდებლობა, 7 ცნება, 30 ცნება, 97 ნუ მელაპარაკები უკვე. არ გინდა, იმიტომ რომ იმდენად შორს გეხარ უკვე ამ ყველაფრისგან. იმიტომ რომ მიატოვე მართალი კაცი, აი მიატოვე შენი არაფრის ძახილი, აი არაფრი. გაიძუ, შეგეშინდა და всё. რატო 100 ლარი 200 ლარი 3000 მაგრამ მე იმ შვილებს რომ მიგაკ იმ შვილებს ადრე თუ გიან ხო გკითხავს ეს საიდან მოგაქო არა ხო გკითხავს არა ილია ჭავჭავაძემ რომ დაწერა რომ აი მარად და ყველგან საქართველოს მე ვარ შენთან მართლაც ესეა რა ილია ჭავჭავაძე განსხეულდა თვითონ სამშობლო და მარად და ყველგან ჩვენთან ერთად არის მაგრამ ეს ხალხიც თუ მარად და ყველგან ჩვენთან ერთად არის აი ის რომ ხალხზე გულისხმობ ვის გულისხმობ ხო რადგან გოგემო ჩვენთან ერთად არის მეცნიერებაში იქნება, თეატრში იქნება, ფიზიკის ინსტიტუტში იქნება, თუ არ აქვს მნიშვნელობა, სად იქნება? არიან ეს ხლებიც. მთელი ცხოვრება თითქოს პატივს გცემს, კარგად გესალმება. თუ მიეცა საშუალება რომ მოვიდა ვინმე და შენ მოგაყენა შეურაცხყოფ, აღმოჩნდება რომ მთელი ცხოვრება შენი შურდა და იმ წუთში შენი მტერი ხდება და იმის მხარეს დგება. აი ადრე ვთქვი ერთხელ მეორეების რევანშია პირველებზე რა. როდესაც უვარგისი კაცი მოდის ხელისუფლებაში იწყება მეორეების რევანში. იმ წუთში იმის მხარეს დგებიან. რომ ადრე თუ შენთან ეამაყებოდა ურთიერთობა, საკუთარ თავს კი არ გულისხმობ. აი არ ვიცი, შეიძლება თეატრში სოფიკო ჭერულთან ერთად იყო რა და უხაროდა რომ კოლეგა ერქვა სოფიკო ჭერულის, მაგრამ როგორც კი ეს მომენტი დგება, იქ შენც არტისტი ხარ და მე ჩვენ რა განსხვავებაა ჩვენში. აი ეს უჩდება გესმის. რევანში უჩდება. აქ შოთა რუსთაველი ხო? რა არის? ჯობსახელისა მოხვეჭა, ყველასა მოსახვეჭილსა. მაგრამ ეს გაავს ეს ქვეყანა, დღეს ჩვენი ქვეყანა გაავს რუსთაველის ქვეყანას. რამით ეთყობა რომ თანაზიარია იმ დიდი კულტურული სივრცის, რაც ვეფხისტყაოსით არის მოწვდილი. არა, ამათ ამბიციისთვის და აპარტავნებისთვის უხარიათ ვეფხისტყაოსთან. იმიტომ რომ ეს რუსთაველი უნდათ დანტესთან სახმალაო, თან გოეთესთან და პატივმოყვარეობას სიგმაყოლებს. იქ რომ ეზიარონ იმ სიბრძნეს, იმ სიღრმეს და იმ ლექსწყობას და იმ შედევრალურ პოეზიას ეს ამით არ შეიწუხებენ ბევრი თავს. ესეც არის აი როგორც აი ცოტა დაბიოებს ყოველთვის გონიათ რომ კულტურა და თქვათ კულტურული ქმნილებები დიდი ხელოვნების დიდი ქმნილება არის აბსოლუტურად მოწყვეტილი რეალური ცხოვრებისგან და ხო რაღაც მიუღწეველი აი მიუღწეველი რაღაცა ისეთი არის ლამაზი რაღაცა ლამაზი შორი რაღაცა სხვა მაგრამ ეხლა ის კი გაიცნობა, მაგრამ ეს ხო არის რეალური ცხოვრება. ამ რეალურ ცხოვრებაში აგერ ცოტა უნდა მოუჭრა ის აივანი ცოტა გავწიო, იმიტომ რომ ლოჯი უნდა რაღაცა, იმიტომ რომ ჯერ უნდა დავდგა ყვავილები და მე იმ ყვავილების გასწრებ დავაყენო ის რა ქვია. მოუჭრა მეზობელს ცოტა ლოჯი. მე კიდე იქით გედა, მაგრამ რუსთაველი მიდევს. ხო, რუსთაველი დევს. მაგრამ რომ მოვა რუსთაველი უნდა ლოჯიაში უნდა იყოს რუსთაველი. ხო. იმაში რო უდევთ ხოლმე განჯინა მაგრამ არის არ დაგვაუწყდეს რომ არის ეს არაჩვეულებრივად კეთილშობილი ხალხი ქართველი ხალხი და საქართველოს მოქალაქეები რომელიც ეხა ერთი უკიდურესობა ხო თქვით მაგრამ მე ეს უკიდურესობა არ არის რაც ეხა სულ განწყობილი არიან კეთილშობილებისთვის რა დანახვაც უხარია თავისი ხო მაგრამ ხო უნდა დაანახო ეს კეთილშობილება რა არის მაგასაც გვასწავლიდან ჩვენი დაუნახებლობა და კიდე ეს ალგი საკითხია რა აი ეს ასაც დათო ლაპარაკობს იმ წუთში რომ მზად არიან რომ
დასცენ მიწაზე რა, ხო იცი რა, მოგონებულ რეზო თაბუკაშვილს უნდა და რომ შეექმნა მადლიერების ინსტიტუტი და შექმნა კიდეც და მეგონი ნაციონალური მოძრაობა შექმნის უმადურობის ინსტიტუტი. როგორ ვერ უნდა არ უნდა დავინახოთ ის ხალხი, ვინც უნდა ეამაყებოდეს თავის ქვეყანას, როგორ უნდა არა მარტო არ უნდა დავინახოთ, როგორ უმტროთ და თავის დამქაშებიანად. სასაცილო იქნება ცოტა ხანში ყველაფერი, რა თქმა უნდა სასაცილო იქნება, უბრალოდ რაც დევს, იმას ვერ დაძრავ. უბრალოდ ჩვენ ნამდვილია და აღარ ვაძლევთ სიცილის უფლებას თავს, იმიტომ რომ სისხლი მოყვა ამას. რა თქმა უნდა, მოყვა და გრძელდება და რა ვიცი. ტრაგიკომედია. რა მოყვება კიდე არ ვიცით. ამიტომ კლოუნადა ერთი მხრივ და მეორე მხრივ ტრაგედია. ხო, ადამიანებს მიცვალებულები შეუსვენეს სახში. უდანაშაულო ხალხი. მაგრამ რა თქმა უნდა მოდის ძალიან ახლო დრო იმისა. რათა განაგრძოს სამშობლომ სლაი მამულისა ჩვეულებისებრ. ხო, იცი ეს ჯანსაღი მარცვალი რა, შეიძლება დროში შეიძლება ჩვენ გვეჩვენება რომ ან გვინდა უცნა ის ყოველთვის გამოძებს ჯანსაღი მარცვალი რა. თუ ნიადაგი ისეთი აქვს, აქ მნიშვნელობა აქვს რა, რას როგორ დარგავ ხო ნიადაგში. მარტო გაიხარებს ისაც ამ ნიადაგზე მორგებულს, ხო რამე არ ხარობს. მერე უნდა ეს თავიდან აზიარო თვით კულტურებსაც იმ საქართველოს ესე იყო, ხო? აქ რამ გაიხარა კარგმა საწყისმა, დიდმა საწყისმა, ხო? რა კულტურები შემოვიდა თავისებური ხე ჩვენთან ქრისტიანობა შემოვიდა, აქედან მოყვა ბიზანტიური კულტურა, არქიტექტურა, მაგრამ როგორ თავისებური მიიღო, როგორც ლანდშაფტია, როგორც განსხვავებულია საქართველოს თავისი. აღმოსავლეთის შენაკადი იყო და ძალიან საინტერესო ეფექტი მიიღო. რა თქმა უნდა. ბიზანტიამ აქ აღმოსავლეთმა ყველაფერმა თავსანი ის. რა თქმა უნდა გადიოდეს რა ტბაში, რომელშიც არ შედის მდინარე და არ გადის, ჭაობდება რა. ამიტომ ეს გამარა შენი საფუძველი მაინც ეს ტბა არის, ხო სწორია, რომელიც დგას. აი აქ შემავალი გამავალი ქმნის იმ კულტურას, შექმნა ეს ისტორია, მოვედით ჩვენ დღევანდელობამდე და ფიქრობ ეს ხელოვნურად ჩარევა ვერაფერს ვერ მოიტანს აქა და ნელ-ნელა, მაგრამ რა თქმა უნდა ამას უნდა აქტიურობა, უნდა სიტყვის თქმა, ეს არის მოვალეობა, ბრძოლა. სიმართლის თქმა ეს მარტო შენი არჩევანი კი არ არის, შენი მოვალეობა, აბსოლუტურად. და მოვალეობა რა. და სულაც არ ნიშნავს ეს, რომ ზოგიერთი როცა იძახის, რომ ეხლა შენ რა პოლიტიკაში, არ მე პოლიტიკა. არის საზოგადოებრივი ჩემი პოზიცია, როგორც მოქალაქეს, ეს არის სულ სხვა რაღაცა და მეთქვა და რა მინდა მე აზია არა ვარ მე ჯერ ესეთი უნიჭო ვარ ამაში და მე ვიცი რომ არანაირი პოლიტიკა კოსი ჩემგან არ, მაგრამ მე როგორ შემიძლია ჩემი აგერ სტუდენტები მყავს ქვეყნის მათ წინაშე მსმენელის წინაშე როგორ ხო ითხოვს ადამიანი ჩემგან რაღაც სათქმელს არა არ არსებობს რომ არ ითხოვდეს აი პირდაპირ გიყურებენ თვალებში შენი რეაქცია აინტერესებთ ყველაფერს რა პოლიტიკაა როცა უსამართლოდ ვინმეს ჩაგრავენ და შეხმას ამოიღებს ეს პოლიტიკაა არა ეს ჩვენი სამყარო ჩვენი საარსებო სივრცე ხო დიდი ხანია პოლიტიკას გაცდა ეს ხო ის არ არის ხა ამერიკის შეერთებული შტატები სადაც კონსერვატორებს დაუჭერ ხარს თუ პოლიტიკა საერთოდ არ არის რაც არის კლასიკური მცნება პოლიტიკის რა ქვეყანას აშენებ რა არის პოლიტიკა ქვეყნის აშენების რაღაცა ინსტიტუტი ხო შემდგარი სხვადასხვა რაზე ლაპარაკ რო გითხოთ აი რა აქ რა სისტემაა ამასე რა არის კაპიტალიზმია სოციალიზმია ფაშიზმია რა არის აქ ვინ მემპასუხებთ აი რა კლასიკურად რა არის აქ? აღირახსნილი გარყვნილება მე არ ვიცი რა თუ ეს პროექტია აღირახსნილი გარყვნილების ახალი პოლიტიკური მიმდინარეობა და წარმატებადია ალბათ ეს აღირახსნილი გარყვნილება აი ნაღდი მაპატია გიგდა ერთი ძალიან ლამაზი მაგალითი პატარა მინდა მოგიყვანოთ მართლა ულამაზესი ჩემთვის ეს არის აი ნამდვილი მოქალაქე და ნამდვილი პიროვნება ჩემთვის არის აი ეს არის ერთი წყიდვალე მუსიკოსი ბარიტონი ზაზა ხელაია არაჩვეულებრივი ოპერის სოლისტი ისე უბრუნდები იმ მომენტს როცა ზაზა ზმაიფარაშვილი თავი დირიჟორი გააგდეს ასე ბინძურად თეატრიდან მანამდე ერთი წლის განმავლობაში ზაზა ხელაია და ზაზა ზმაიფარაშვილი არ ელაპარაკებოდნენ ერთმანეთს ის იყო თავი დირიჟორი ეს იყო ერთ-ერთი წამყვანი ბარიტონი თეატრის და ნუ რაღაცა მოხდა მათ შორის რაღაცა კონფლიქტი არელა ზაზა ხელაია კატეგორიულად არ ელაპარაკება არ უნდა და საერთოდ მაგასთან კონტაქტი და მიუხედავად იმისა რომ ის იყო მთავარი დირიჟორი არანაირად არასგზით არ დათმო თავისი რაღაცა პოზიცია ზაზა მოხსნის აზმაიფარაშვილი
ერთადერთი ადამიანი ფაქტიურად თეატრში, რომელმაც ღიად გამოხატა აი როგორ იცით აი მთელი თავისი მართლა აი ნათელი სულით რა გემრიელად თავისი პოზიცია და რო ატეხა იქ ღრიალი ხალხში რომ თქვენ არ იცით ვის უშვებთ და ეს როგორ შეიძლება ასეთი რაღაცა უკვე გაშვებული. ადამიანი აღმოჩნდა. ეს იყო ზაზა ხელაია. დღემდე აქვს ისეთი ურთიერთობა. ესე იგი აი ეს არის ნაღდი რაღაცა. ეს ნორმალური ეს არის ნაღდი რაღაცა რა, რომ ადამიანი იცის რა ადამიანმა რომ ნუ მე პიროვნულად რაღაცა ეს მომივიდა არის და ამას ამიშნულობა კაცო თუ ის უსამართლოდ იჭაგრება ის ხმას იღებს. მე სულ ფიქრობდი რა ვაჟა-ფშაველამ დაწერა სტუმარ მასპინძელი ხო და ვაჟა-ფშაველას გმირები არიან ჯოყოლა ალხასტაიძე ზიადაური და ჯოყოლა მიიღო ხალხმა რა ვაჟა-ფშაველამ ეს შესთავაზა რომ არის ისეთი გმირია საამაყო მოგესალმოს გაგიხარდება რა და ამათი გმირი ხო არ არის რა ჯოყოლა რა შემთხვევაში იქნებოდა ამათი გმირი ჩამწერი დაემაგრებინა ფეხზე დაესვა ზვიადაური ერთ-ერთი ჭიქა დაელევინები და დაეთრო მოეყოლა ყველაფერი მე ეს ჩანაწერი გადაეცა ეთანამშრომლად თემთან ჩუმად გაეპარებინა და მე გაკოჭილი თვალი მოხმარებოდა ამის გაკოჭვაში აი ეს არის ამათი გმირი იმიტომ აბა ეს ხე ვაჟა-ფშაველას შეეგუებია რა თქმა უნდა ვერ შეეგუებია ყველა დიდი მწერალი ყველა დიდი გუმანის ადამიანი აინტერესებს და თუ ადამიანის ბედი შენ გაიხსენე ომი და მშვიდობა ტოლსტოის სულ არ აინტერესებს იქ ბონაპარტი რა შვებოდა ეს აინტერესებს პიერ ბეზუხოვის და ნატაშას ურთიერთობა ხო ადამიანი აინტერესებს ვაჟა თელი თავის ნაწარმოები ეგ არის მისი საქციელი ის მისი ტრაგედია გისმის აქ არის პირიქით უნდათ რომ ბოროდინოს იგებენ და ადამიანები არ აინტერესებთ გესმის იქ თემი შერაც ახსენე არ აინტერესებთ რაღაცა არ ვიცი რისი რა ხელოვნური აი რაღაცა საშინელი ეს გამახსენდა ფიროსმანს რო უთხრეს რომ მეფე დაამხესო ნიკოლოზ მეორეზე და ეს მთელი რევოლუციური ქარტეხილი და რაღაცა რა ზუსტად ეგრე არის პიროვნების ბედმა და რაც შემსავით უიღბლო ყოფილა ჩემი სეხნიო ერთი ადამიანის ბედში გაიგივა რა ყველა აი ამის დალაგება რა თქმა უნდა სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ მაგრამ მაინც ხელისუფლების გასაკეთებელია რა მხრივ აი სისტემის შექმნა რა სისტემაშიდაც უკვე აი მსგავსოებები არის ესეთი არ მოხდება და მე ველაპარაკებდი ჩემი არაჩვეულებრივი მეგობარი არის ძალიან ცნობილი ადვოკატი დათო ჯანდიას გოგი ნუ მორალზე ნუ ლაპარაკობო თუ კი იქნება აწყობილი ყველაფერი ისე იურიდიული თვალსაზრისით და თუ კი მიეცემა ამას ყველაფერს და ისე ჩაწიკწიკდება ყველაფერი სწორად და ეხლა იდეალური არაფერი არ არსებობს მაგრამ იმდენად კარგად ყველაფერი თუ კი კანონი არის აი კანონი უნდა კანონი რაციონალურ კანონთან მეა ყველაფერი ნება უნდა გოგი ნებით იწყება ნებით რა თქმა უნდა ჯერ სურვილი უნდა იგი ნება მოდის მოვიყვანთ ამ ნებას იმისათვის რომ უკვე პარალელურად რა არის როცა არ არის თავისუფალი ბიზნესი ესე იგი ხელოვნებაც აღარ არის თავისუფალი ველოსიპედის მოგონება არ გჭირდება ეს ყველაფერი არსებობს ნება უნდა რომ გაკეთოს მე არ უნდა ეწინააღმდეგო ამას და პირიქით არ უნდა აკეთო და ჯიბრზე არ უნდა აკეთო და კაცობრიობა და ადამიანი არ უნდა გეზიზღებოდეს და შენი მოქალაქე არ უნდა მტრად ყავდეს და არ უნდა ყოფდე და დანარჩენი ჩვეულებრივია მაგრამ არ არსებობს ეგ მაგას რა ადამიანის ხარისზე აკეთებ რა ნება უნდა გესმის შიგნით უნდა იყოს ეს ადამიანი და მოხვიდე იმისთვის რომ ეს გააკეთო და არა მოხვიდე იმისთვის რომ თავისუფალი სივრცე შეუქმნა ადამიანებს თავის სულიერი რესურსით სრულფასოვნად გამოავლინოს რა არის ვალდებულება ხელისუფლება ყველაფერში ხელი შეუწყო მე და ხელი შეუწყო მოდის ხელისუფლება რომელსაც მე დარწმუნებული ვარ რომ გაცნობიერებული აქვს რომ მან კი არ უნდა იმსახუროს ხალხი თვითონ უნდა ემსახუროს ხალხს და ვიცი რომ დიდ პატივად მეაჩნია ამ ხალხს რომ ემსახუროს საკუთარ მოსახლეობას იცი რა ყოველთვის
ამის გარანტი ყოველთვის მოქალაქეობრივი, საზოგადოებრივი ძლიერი სეგმენტი უნდა მოქალაქე უნდა იყოს ძლიერი. ეს მოთხოვნილებაა. ნებისმიერ ხელისუფლებას გაუჩნდება თუ არა ცდუნება რაღაცის, იქვე ძირში უნდა დამთავრებული უნდა მოითხოვოს, კი. საზოგადოება უნდა იყოს ფხიზელი სულ და თავის უფლებას უნდა იცავდეს და მოვალეობას უნდა ასრულებდეს, მაგრამ სულ გაფაქიზებული უნდა ქონდეს სასმენელი იქით. არ გადაამეტოს ვინმე თავის ძალაუფლებას. რუს ნაცნობს ვილაპარაკებული Skype-ით თუ რაღაც, როცა მაიხო ჩვენები ხალხი რო გამოვიდა და რაღაც. Რა არის что это за безобразие там происходит? Я говорю, მივთხარი, у нас безобразие не происходит. ჯერჯერობით ჩვენთან მივთხარი ერის უნთქავს თქო. და თქვენ მივთხარი ცხრებივით 99%-ს აძლევთ მკვლელს თქო. ბავშვების მკვლელს თქო, ბესლანში ბავშვები ვინც ჩახოცა თავისი ხელით თქო. და აბსოლუტურად ეს იყო რამდენიმე წლის წინანდელი. ეხლა ისინი რაღაც გამოფხიზლდნენ, მე მგონი ასე თუ ისე, რა ვიცი. ეს მაინც მე მქონდა ეს რაღაც მომენტი. არის, მაგრამ ჩემთვის უცქია რომ თქვენთან ჯერ კიდე საზოგადოება არსებობს, ამდენიმე კაც საუბრობთ მას და განიცდით, მაგრამ იქ დიდი ქვეყანაა, თავის ტრაგედია აქვს და რაღაც. თავარი არის რომ ჩვენ ყოველთვის თქვათ სიმართლე, რასაც ფიქრობთ. მართალია ეს არ არის მართალი განსაჯო სხვა. ჩვენ ვიმსჯელოთ ამ თემებზე, ვილაპარაკოთ და არ დამთავრდეს ეს. ეს არ არის მარტო ეს გადასაწყვეტი პრობლემა, რომ აქ სიტუაციაში ეს უნდა იყოს სულ როგორც ვთქვით, რომ მოქალაქეობა საზოგადოება უნდა იყოს ფხიზლად, იმიტომ რომ ყველა დროს მოაქვს თავისი პრობლემა, ყველა დროს მოაქვს თავისი რაღაცა, რაც ადამიანებმა უნდა მსჯელობით, გონიერებით, კამათით გადაწყვიტონ და მიიღონ რაღაც. მეტადრე ხელოვანი ხარ, შესანიშნავად თქვა ლადო ასათიანო, აი ფორმულაა რა. ხო ლამაზია ეს საქართველო, მაგრამ მე უფრო ლამაზი მინდა. ვიდრე უფრო ლამაზი გინდა, ის დუენდე მუხტი მუდამ იქნება პროგრესისკენ. და ეს დაიკეტა ხო პერსპექტივა. ყველა მოქალაქის მოვალეობა მგონია მე, რომ მიიღოს მონაწილეობა იმისთვის, არჩევნები იქნება ეს და აი ამ პროცესში უსამართლობის დასასრულისთვის მიიღოს მონაწილეობა, რომ ქვეყანას ისო პერსპექტივა გაუჩნდეს. ჩვენ საზოგადოებას სასუნთქი სივრცე გაუჩნდეს. და უნდა გაიაზროს, ეს პირადად მის სახლს ეხება, მისი შვილის მომავალს ეხება, მის სოფელს, მის ქალაქს, პირადად ეხება. ეს არ არის განზოგადოებული მცნებები. მოიცით, აქ იმისგან რომ აქ პატრონი არ გაჩნდა და მოქალაქე საშუალება, სულ გონია რომ ვიღაცა გადაწყვეტილებას მიიღებს მაგის გამო, რომ მაგის აზრს არ აქვს მნიშვნელობა, რაც არ უნდა ფიქრობდეს. რაღაცა ხო იცი გამოთქმაც გაჩნდა რომ გლეხი კაცისთვის არავინ არ არის ხო იცი ეგეთი ცნება. პირიქით არის დრო, როგორც კი ხელს გაანძევ და ნაბიჯს გადადგავ, ზუსტად ის მოვა დრო რომ შენ დაგეკითხებიან და შენ გახდები ქვეყნის პატრონი. ხდება ესე, მაგრამ უნდა ნაბიჯის გადადგმა, ეს ნელ-ნელა ხდება ჩვენთან და ნელ-ნელა იაზრებს ხალხი ამ ყველაფერს. მე მგონი რა ვიცი, შენი საუბარი შედგა, მე მინდა გოგის მადლობა უთხრა. მომავალ შეხვედრამდე ძვირფასო ტელემაყურებლებო განვაგრძობთ ჩვენს გადაცემათა ციკლს ფიქრის აგორა, შევეცდებით რომ ვიფიქროთ ხმამაღლა თქვენთან ერთად. რაც დასახარჯი არსებობს, ხარჯავ, რაც სანახავი არსებობს, ვნახე. და სანამ ქარი მისინჯავს მაჯას მიშვერილი მაქვს წვიმისთვის სახე ვერ დავარბია ჩემში ველური კანდა შაშრული მზით და მარილით ვერ მივაჭედე სულს სახელური რომ გამოაღოს ყველა მყარივით ყველაზე იმზე დავიგვიანე ყველაზე ადრე მოსულმა დღემდე არც მდიდარი ვარ და არც ჭკვიანი მაინც ვერავინ ვერ ცხოვრობს ჩემდენს მე ყველა სიტყვის წარმოთქმამ ტანჯავს თვალს ყოველ დილით ტკივილით ვახელ და სანამ ქარი მისინჯავს მაჯას მიშვერილი მაქვს იმისთვის სახე ყველა ტკივილი იძინებს ბოლოს მაგრამ მე მაინც მინდოდა მეთქვა რომ დღემდე შენი ცხოვრობდი მხოლოდ შენი ყავს სუნთქვაც და გულის ფეთქვაც გადიან წლები და ფიქრით დაღლილს გადაუხთელი მრჩება ვალები და მეკარგება მშობლების სახლი აუტანელი და საყვარელი მე არ ვკითხულობ რად მოხდა ასე
ან რაც შემჯავდა რაც ადრე ვწერე ან რად დაუკარგე შენს თვალში ფასი ამდენი ცთის და წვალების მერე ალბათ ასია ცხოვრების წესი კაცრი სიმართლით პირამდე სავსე და ამ სიმართლით ივსება ლექსიც რომ ხვალ მეხივით დამატყდეს თავზე მაგრამ ჯერ უნდა მოვიდეს თოვლი და გადმოჰფინოს თეთრი აფრები და შენი ნაზის ხეულის თოლვით ათფოლდეს თოვლით და ყველაფერი მე ვაღებ სარკმელს და ჭადრებს ვითვლი ჭადრებს გაქცევა შეეძლოთ თითქოს და კვლავ მზადა ვარ უარეს დღისთვის თუმცა უკეთეს დღეებზე ვფიქრობ